მოგესალმებით ყველას. როგორც იქნა დადგა 1 აპრილი და გაიხსნა ეგრეთ წოდებული კაბრიო სეზონი და იმ მანქანების სეზონი, რომლებიც აქამდე ზამთარში გარაში იდგნენ და გამოიზამთრეს გარაში და ამ მანქანებით არ დადიოდა ხალხი. სწორედ ასეთი არის ჩემი მანქანაც, რომელიც მთელი ზამთრის განმავლობაში იყო გარაში, არ დაქოქილა. და დღეს უკვე 2 აპრილი არის და გუშინდელი დღიდან გაეხსნა მას, ასე რომ ვთქვათ, ნომრებით სიარულის უფლება. ხედავთ, რომ მეოთხე თვიდან მეათე თვემდე მაქვს მე ამ მანქანის სიარულის უფლება. ვისაც აინტერესებს თუ როგორ ხდება ასეთი ნომრების აღება, რატო და რანაირად, მე მაქვს ამ ვიდეოში ახსნილი ამ მანქანის ძველ ვიდეოში და შეგიძლიათ ნახოთ, ვისაც გაინტერესებთ. მაგრამ მაინც მოკლედ რომ გითხრათ, უბრალოდ არის გერმანიაში ასეთი ისა, ნებაყოფლობით არის, რა თქმა უნდა, თუ თქვენ ავტომობილით არ მოძრაობთ ზამთარში და ის ავტომობილი ინახება მთელი ზამთრის განმავლობაში, მაგალითად გარაჟში, თუ სადაც არ უნდა იყოს ის, შეგიძლიათ აიღოთ ასეთი დროებითი ნომრები, საზაფხულო ნომრები არის ასევე, ზოგი ზამთრისთვის უფრო ძველ და ცუდ მანქანას ყიდულობს ხოლმე, რომ მარილში და რაღაც არ მოსპოს და არ გაანადგუროს. და ნებაყოფლობითია თქვენ რომელი თვიდანაც გინდა, რომ თქვენდე აიღებთ ამ ნომრებს. მაგრამ ამ შემთხვევაში, როგორც თითქმის გერმანიაში 99%, მე ასე მაქვს აღებული ნომრები 1 აპრილიდან 10 ოქტომბრის ჩათვლით. მოკლედ, ნამდვილად განწყობის მანქანა არის ეს მანქანა ჩემთვის ზაფხულში. მე აწი ყოველ დღე სამსახურშიც და ყველგან ამ მანქანით ვიმოძრავებ, ხოლო ჩემი მეორე მანქანა უმეტეს წილად გაჩერებული იქნება, თუ რაღაც ისეთ განსაკუთრებულ შემთხვევაში არ დამჭირდება ადგილის გამო. მოკლედ, წავედით ახლა და გზადაგზა მოგიყვებით თან რაღაც საინტერესო დეტალებს. იმედი მაქვს, რომ ხმა ისმოდეს იქნება, მიუხედავად ხმაურისა და ქარისა. ეხლა წავიდეთ პირველ რიგში, ჩავისხათ ბენზინი, რომ სადმე არ დავრჩეთ, და ამის შემდეგ უკვე გეტყვით პატარა დეტალებს, თუ რატომ არის კარგი კაბრიოლეტის ყოლა და საერთოდ ღირს თუ არ არაჭდება და ასე შემდეგ. აი, პირველივე წამებიდან, აი, ძალიან მაგარ განწყობაზე დგები რა, აი ძალიან ძალიან მაგარ განწყობაზე გაყენებს ნებისმიერი რა, ალბათ რა კაბრიოლეტიც არ უნდა იყოს, მაგრამ რაღაცა ხა ცოტა ისეთი ფირმების, რაღაცა ცოტა ისეთი მოდელი ალბათ არ იქნება იმდენად საინტერესო. აი დებილი ვით რა, უბრალოდ სულ ღიმილი გაქვს სახეზე. სულ ღიმილი გაქვს უბრალოდ სახეზე და სულ იცინი ისეთ განწყობაზე გაყენებს რა. ძალიან მაგარია რა, ძალიან ისეთი ვერც გადმოგცემთ თუ როგორი შეგრძნება არის. მას შემდეგ რაც მთელი ზამთრის განმავლობაში ელოდები რომ უნდა გამოხვიდე და სადმე გაისეირნო და შემდეგ უცებ ამის საშუალება გეძლევა რა, ძალიან ძალიან მაგარია, ძალიან მაგარი შეგრძნება რა. შეიძლება ეხა იფიქროთ რომ რაღაცას ვამეტო, მაგრამ არა, ნამდვილად ასეა რა. მოკლედ ჩავისხით საწვავი და ნახეთ, არამხოლოდ საქართველოში, არამედ გერმანიაში საკმაოდ მოიმატა საწვავის ფასმა. რა თქმა უნდა, ისე არა როგორც საქართველოში. შეიძლება თქვენ ახლა ეს უბრალოდ რომ გადაიყვანოთ ევროდან ლარზე, რა თქმა უნდა ძალიან ბევრი გამოვა, მაგრამ მე როგორც სხვა წინა ვიდეოშიც თქვი, ისე არავითარ შემთხვევაში არ უნდა გადაიყვანოთ ეს ევრო ლარზე, იმიტომ რომ აქ სხვა ცხოვრების დონეა, სხვა შემოსავლებია და ზუსტად ისევე იანგარიშეთ მაგალითად როგორც ლარი. და ეხა საკმაოდ ისე ძალიან ძვირი გადავიხადე მაგალითად საწვავში, ჩვეულებრივი რეგულარი ჩავასხი, როგორც საქართველოს რეგულარია, ისე E10 ქვია აქ. და ეს ღირს რამდენი? 1 ლიტრი ღირს 1 ევრო და 45 ცენტი, ხოლო დიზელი ღირს 1 ევრო და 29 ცენტი, სუპერი ღირს 1.51 და სუპერ პლუსი ღირს 1.57. გაზი, არ ვიცი ხა გაზი,
დამოკიდებულია იმაზე, რა ვიცი, რამდენი ჩადის და ასე შემდეგ. მოკლედ, ასე რომ ძალიან ძალიან მომატებულია აქაც ფასები საწვავის. არ ვიცი რა მოხდა, რაღაცის გამო ალბათ მოიმატა. რაც ძალიან ცუდია არამხოლოდ იმისთვის, რომ ჩაისხათ და ბევრს გადაიხდით, არამედ იმის გამო, რომ იმატებს. შემდეგ ამასთან დაკავშირებით საკვების ფასები და სხვა მრავალი პროდუქტების. მოკლედ გავაგრძელეთ გზა. მოკლედ გავიდეთ გზაზე. მე შეიძლება ცოტა ყვირილივით გამომივიდეს და ცოტა ხმამაღლა ვისაუბრო, მაგრამ ალბათ ჯობს რომ ხმამაღლა ვილაპარაკო და გაიგოთ, ვიდრე ქარის გამო რომ ვერ გაიგოთ ხმა. ეხლა იმ ხალხისთვის, ვისაც აინტერესებს რა ჯდება გერმანიაში აი ასეთი მანქანის ყოლა განწყობისთვის, ასე რომ ვთქვათ. იქნება ეს რაღაცა ტიპის, რაღაცა ფირმის კაბრიოლეტი, თუ რაღაცა სხვა სპორტული ავტომობილი, მაგალითად, რომლითაც ყოველდღიურად არ გვინდა მოძრაობა და გვინდა უბრალოდ კარგი განწყობისთვის ყავდეს ავტომობილი. მოდით ავიღოთ მაგალითად ეს შემთხვევა. ჩემს შემთხვევაში მე რამდენს ვიხდი ზედმე სამთანხაში. აქ ახლა საუბარი იმაზე არ მექნება მე თუ რა გადაიხადეთ მანქანაში, მანქანა რამდენად იყიდეთ და ასე შემდეგ. ეს ცოტა ისეთი არალოგიკური კითხვა იქნება, მაგალითად ხალხიც რო სვავს კითხვას, რომ რამდენად ვიყიდი ამ მანქანას, რამდენად ვიყიდი იმ მანქანას, იმიტომ რომ გააჩნია მანქანას, გააჩნია საჩეხვდებით, როგორი შოვით, როგორ გაგიმართლებ და ბევრ რაღაცაზეა დამოკიდებული. მაგალითად შეიძინეთ რაღაც ავტომობილი და რა დაჯდება შემდეგ მისი ყოლა ხოლო ზაფხულში თუ იმოძრავებთ. მე როგორც ვითხარით და როგორც გაჩვენეთ, მაქვს ნომრები 1 აპრილიდან 31 ოქტომბრის ჩათვლით, ანუ ოქტომბრის ბოლომდე, ხოლო დანარჩენი პერიოდი მანქანა დგას. და რა ჯდება ამისი ყოლა ეხა ამ პერიოდის განმავლობაში? მოგეხსენებათ, გერმანიაში არის გადასახადი შტოიერის, ყოველწლიური გადასახადი არის ავტომობილის, რაც აუცილებლად უნდა გადაიხადოთ, ამის გარეშე მანქანას ვერ იყოლიებთ. ეს დამოკიდებულია თუ რამდენად დიდი ძრავია თქვენს მანქანაში კუბატურით, თუ რამდენი წლის არის თქვენი ავტომობილი და გამონაბოლქვის დონე რა აქვს, ანუ ევრო 3-ა, ევრო 4-ა, ევრო 5-ა, 6-ა თუ ასე შემდეგ. რაც უფრო მეტად აბინძურებს თქვენი ავტომობილი გარემოს, მით უფრო მეტი არის გადასახადით ამ შტოიერეს. ამ შემთხვევაში ეხლა მე შტოიერის გადასახადს ვიხდი, შარშან იყო სხვათაშორის 68 ევრო იყო, ხოლო წელს უფრო მეტი მომივიდა გადასახადი, რატო არ ვიცი, რა ვიცი, მოუმატეს ალბათ. და არის 81 ევრო გადასახდელი 68 ევროს მაგივრად. ანუ ეს არ არის მთელი წლის გადასახადი. კი, მე წელიწადში ერთხელ გადავიხდი, მაგრამ როგორც გითხარით, მხოლოდ აპრილიდან ოქტომბრის ჩათვლით ვიხდი, ანუ 81 ევროს. და შემდეგ დაზღვევის რამდენი მომივიდა, ზუსტად აი არ მინდა რომ მოგატყუოთ, 200 რაღაცა ევრო იყო რა. 200 რაღაც ევრო იყო და მთლიანობაში, რო ვთქვათ, დაზღვევა აპრილიდან ოქტომბრის ჩათვლით და შტოიერიც აპრილიდან ოქტომბრის ჩათვლით არის დაახლოებით ასე 350 ევრომდე რა, პლუს მინუს. რა თქმა უნდა, ეხა არ გულისხმობ იმ ხარჯებს კიდევ დანარჩენს, რომ მანქანას ვთქვათ და ჭირდება იქ ზეთი შეცვლა იქნება თუ მუხრუჭები იქნება თუ ნებისმიერი დეტალი რა ტექნიკური გასამართად რო უნდა გამართოთ მანქანა, ამას რა თქმა უნდა არ გულისხმობ. ეს საერთოდ სხვა თემა არის. როგორც მანქანას ყიდულობ და რაღაც თანხას იხდით, ისე აქაც გადასახდელი გაქვთ რა თქმა უნდა ამისი ყოლის და რემონტის ხარჯები. ასევე საწვავსაც არ გულისხმობ, საწვავი არც უნდა ჩავთვალოთ, ისედაც ხომ მოძრაობ სხვა მანქანით, რა მანქანაც არ უნდა იყოს, მოძრაობ. ამიტომ საწვავს არ გულისხმობ. უბრალოდ ისე საყოლიებად 350 ევრო ამ შემთხვევაში. აქ არის 1-9 მატორი, ქართველებისთვის უფრო გასაგები ენით რო ვთქვათ 318 ESC როგორიც არის, ESC არის ამაში და 97 წლიანია რა. ამის გამო გადასახდელი არის ეს 81 ევრო და მთლიანობაში 350.
და ეხა ყველაზე მთავარი შეკითხვა რა. ღირს ამ 350 ევროს გადახდა ამ იმად რა ქვია ხასიათის ამაღლებად და განწყობის ამაღლებლად ღირს თუ არა და მე გეტყვით რომ აი ღირს კი არა 350 ევრო კი არა ბევრად უფრო მეტიც ღირს 500-იც რო იყოს და 600-იც ისიც ღირს ამ განწყობად რა განწყობასაც ჩუქნის რა ეს მანქანა და სხვა კიდე ბევრი ასეთი ავტომობილები რომელიც უბრალოდ ხასიათის ამაღლებლად არის და შენი განწყობის ამაღლებლად არის მე ყოველ შემთხვევაში ასე ვფიქრობ და გერმანიაში ახლა არ არის დიდად იმისი პრობლემა შეიძლება მილიონერი არ იყოთ და რაღაცა ვარსკვლავებს არ ეთამაშებოდეთ მაგრამ გერმანიაში არ არის ასეთი რაღაცები ანუ შენ თავს რო ასეთ რაღაცაზე უფლება მისცი ასეთი რაღაცის უფლება რომ მისცე შენს თავს არ წარმოადგენს რაღაც დიდ იმას რა განსაკუთრებულ რაღაცას თუ შენ ამის ინტერესი გაქვს თუ შენ სურვილი გაქვს შეგიძლია რა უბრალოდ რო ყავდეს და გაერთო და ის სიამოვნება აჩუქო შენს თავს აი შეიძლება ვიღაცა მიფიქროს რომ რაღაცა ხა ვამეტებ რა რაღაცა მაგრამ ნამდვილად აი წარმოუდგენელ ემოციებს გჩუქნის მით უმეტეს აი ასეთ სილამაზეში კარგ გზებზე რომ მოძრაობ და არანაირი მოკლედ ასე რომ ვთქვათ პრობლემა არ გექმნება გარემო პირობებიდან რა უბრალოდ ვისაც სათუთი სახის კანი გაქვთ უნდა კონდეთ დამცავები მაშინ როგორც ზღვაზე ისმევთ ხოლმე უნდა წაისვათ რა ვიცი თუ ვინმეს პრობლემა აქვს ამასთან დაკავშირებით რომ შეიძლება ძალიან დაიწვათ და რაღაც ნამდვილად დაიწვებით მითხა გითხრათ აგვისტოში ივლისში და ასეთ თვეებში როდესაც ძალიან ცხელა და კაბრიოლეტი კიდევ მინდა ვთქვა რომ არ არის ისეთი არ არის როგორ რა ჩემის აზრით არ იქნება რა ძალიან კომფორტული ისეთ ქვეყნებში სადაც ტვერია ხოლმე რა მტრიანი ქვეყნებისთვის იმიტომ რომ გერმანიაში მაგალითად მე რომ მთელი კვირის განმავლობაში ასე გადახდილი რომ ვიარო და პარკინგებზე მე არ ხურავ ხოლმე და ვტოვებ ისე სამსახურშიც რო ვარ და ყველგან სადაც არ უნდა იყოს ვტოვებ ასე ღიას შეიძლება მთელი კვირის განმავლობაში მტერიც კი არ დაედოს რა ასე რომ ვთქვათ ამიტომ ძალიან ისა რა ქვია მოსახერხებელი რა კომფორტულია რა არ არის არაკომფორტული ამ ხრივ და თუ ეხა ისეთ ქვეყანაში ცხოვრობ სადაც ყველგან მტერია წინ მანქანა მიდის და ამონაბოლქ საღეში გაბოლებ და რაღაც არ იქნება რა სასიამოვნო ჩემისთვის აი ასეთ მოხოულ გზებზე სადაც თებია და რაღაც ძალიან მაგარ განწყობას გიქვნით რა მაგარი кайფია რა, აი ყოველ გვარი გადამეტების გარეშე მაგარი кайფია რა. შეიძლება თქვენ ავტომობილების ვარ გაინტერესებული, სხვა რაღაცა ადამიანს და იმაში დახარჯო სიტყვაზე რაღაცა გარკვეული თანხა, რომ ცოტათი გაერთო და შენს თავს რაღაცა ისე უფლება მისცე რა, ოდნავ რაღაცის.
ასევე იყო ასეთი შეკითხვებით, რამოდენიმე ადამიანმა დასვა ასეთი შეკითხვა, თუ რა არის ოლდთაიმერი. შეიძლება საქართველოსი ზოგმა იცოდეს, ზოგმა შეიძლება არ იცოდეს რა არის ოლდთაიმერი. და ეხა ამ შეკითხვაზე რომ გაგცეთ პასუხი, რა არის ოლდთაიმერი? ოლდთაიმერი არის ავტომობილი, გერმანიაში ასეა, ყოველ შემთხვევაში შეიძლება სხვა ევროპის ქვეყნებშიც ასე იყოს, ჩემი აზრით ასე იქნება. მაგრამ გერმანიაში ასეა, რომ ოლდთაიმერი ეწოდება იმ ავტომობილს, რომელიც უკვე დაძველდა და მიაღწია 30 წელს. ანუ მანქანა არის 30 წლის. თუ მანქანა 30 წლის არის და თქვენ თუ გინდათ რომ ეს მანქანა როგორც ოლდთაიმერი ისე გაფორმდეს და რას ნიშნავს ეს, თქვენს ავტომობილს ჩვეულებრივად ნომრებზე გვერდით ეწერება ჰა, ანუ ჰაში რა ინგლისური, ქ-ასო, და ეს ნიშნავს გერმანიაში ამას ქვია ჰა კენცაიჰენ, ანუ ჰა ნომრები, ჰაშის ნომრები. ეს ნომერი რომელ ავტომობილსაც აქვს, ანუ არის ოლდთაიმერი, არის 30 წლის. და მერე რაო ეხა შეიძლება თქვენ თვათ რა რას ნიშნავს მერე რა რო 30 წლის არის და ეს ნომრები აქვს. იმ ავტომობილებისთვის დაზღვევა საკმაოდ იაფი არის, საკმაოდ იაფია დაზღვევა. გერმანიაში მოგეხსენებათ აკრძალვები არის იმის გამო რომ გამონაბოლქვი და რაღაცის რო გააკეთონ რა, გამონაბოლქვი ბევრი რო არ იყოს ქალაქში და ჰაერი რო არ დაბინძურდეს, მაგალითად დიდმა ქალაქებმა მიუნხენმა, შტუტგარდმა და ასე შემდეგ აკრძალა ძველი დიზელის ავტომობილების შესვლა მაგალითად, და ევრო 5 თუ არ არის თქვენი ავტომობილი დიზელი, ისე ვერ შეხვალთ, არა გაქვს უფლება რომ შეხვიდე დიდ ქალაქში, იმიტომ რომ დაჯარიმდებით. და მოკლედ ასე შემდეგ. ამ შემთხვევაში თქვენ თუ ოლდთაიმერი ყავთ, რამდენ წლისაც არ უნდა იყოს, რა ევრო ნორმაც არ უნდა კონდეს, ფეხებზე კიდიათ რა, შეგიძლიათ ჩვეულებრივად შეხვიდეთ უპრობლემოდ აბსოლუტურად ნებისმიერ დიდ ქალაქში, იმიტომ რომ ეს არის სილამაზე, ეს არის როგორც რაღაცა სამუზეუმო ექსპონატი ისე, და არანაირი წინაღობა ამ მანქანას არ გააჩნია. ნებისმიერ ადგილას შეგიძლიათ შეხვიდეთ ქალაქში, პირიქით მადლობელი დაგჩებიან, იმიტომ რომ ასეთი რაღაცა დროის კაფსულა, ასე რომ ვთქვათ, ძველი დროიდან დაბრუნდა ახალ დროში თქვენი ავტომობილი და ალამაზებს ქალაქს და გარემოს. ასევე არა აქვს მნიშვნელობა თუ რა ძრავის ავტომობილი ყავთ თქვენ, იქნება ეს 1-დან 0-იანი ძრავით 30 წლის მანქანა ოლდთაიმერი, თუ იქნება 5-დან 0 ან 6-დან 0 რაღაც ამერიკულიც რო იყოს, არა აქვს ამას არანაირი მნიშვნელობა. თქვენი შტოიერის გადასახადი ერთნაირია, 1-დან 0-ის და 6-დან 0-ის 1 და იგივე იქნება რა, რაკუბატურაც არ უნდა იყოს ზუსტად, არ მინდა რომ მოგატყუოთ ზუსტად, ეხა კაპიკებში არ ვიცი, მაგრამ სადღაც 190 ევრო არის რა შტოიერის გადასახადი, რა ძრავიც არ უნდა ყავდეთ. ასევე თუ თქვენ გინდათ რომ მიიღოთ ეს ჰაკენცაიჰენ, ეგრეთ წოდებული ოლდთაიმერის ნომრები, თქვენ ვერ მიიღებთ ამ ნომრებს იმ შემთხვევაში, თუ თქვენი ავტომობილი არის გადაკეთებული და დატიუნინგებული, ან რაღაცა ზედმეტ ისეთი რაღაცეები თუ უყენი ამ მანქანას, რომელიც უკვე უკარგავს თავის შარმს, ასე რომ ვთქვათ. იმას არ ვამბობ, რომ ძრავში თუ რაღაცა შეცვლილი გაქვთ, ან რაღაც და შემდეგ ვერ იქნება ოლდთაიმერი. ძრავში შეცვლასაც სხვათაშორის ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს აქ ამ ნომრების ასაღებად, იმიტომ რომ თუ თქვენ ისეთ რაღაცეებს შეცვლით, მაგალითად საქართველოში ბევრს აქვს ხოლმე, ეხა არ გეწინოთ ვისაც ასე გაქვთ, ცოტა კალხოზნიკურად ასე რომ ვთქვათ რა, ჟარგონულად რაღაცა რო აქვს შეცვლილი, ზემოდან შემშვები რაღაცნაირი ადგას, რაღაცა ზედ იმები თოკებითა გადაბმული და სკრეპებითა მოჭერილი კაბელებზე, ასეთ რაღაცას აქ არ აღიარებს, ეგი დათვალიერება და ვერ აიღებთ ამ ნომრებს, ასე რომ ვთქვათ ოლდთაიმერისას. ამიტომ ყველაფერი ყოხტად უნდა იყოს გაკეთებული, კანონის დაცვით უნდა იყოს გაკეთებული და ნორმებში უნდა იყოს ყველაფერი მოქცეული და ჩარჩოებში. თუ მაგალითად რაღაც დისკები უყენია, დისკებს აუცილებლად უნდა მოყვებოდეს საბუთები, რომ დასაშვები არის ამ დისკის დაყენება ამ მანქანაზე და რაღაც არამახინჯებს ამ ძველი მანქანის ექსტერიერს რა, ასე რომ ვთქვათ. ინტერიერი დაცული უნდა იყოს და არაფერი,
გადაკეთებული, გადმოკეთებული უშნოდ არ უნდა კონდეს ავტომობილს. აი ეს რაც შეეხება ასე იოლი რომ არ არის ამიმის, რა ქვია, ოლდთაიმერის ნომრების აღება და მანქანაზე მინიჭება ამ ოლდთაიმერის სახელის, ასე რომ ვთქვათ. ეს რაც შეეხება ამ ოლდთაიმერის თემას და ძალიან ძალიან საამაყოა გერმანიაში, ვისაც ოლდთაიმერი ყავს, ვიღაცას garaში რო უკენია და რო გამოიყვანს და რაღაც ყველა მაგას უყურებს. არა აქვს მნიშვნელობა რა ავტომობილი იქნება, შეიძლება Golf 1 იქნება თუ Ferrari იქნება თუ რა იქნება, არა აქვს მნიშვნელობა. ძალიან ფასში სხვადასხვაშორის ფასობს ოლდთაიმერები, ძალიან ძვირია ხოლმე და სიამაყით წერენ გასაყიდად, როდესაც აქვეყნებს მანქანას პატრონი, რომ აი ჩემი მანქანა ოლდთაიმერია და ასე შემდეგ. აი ასეთი ამბებია ჩემო კარგებო. არავინ არ არის ქუჩაში, როგორც ხედავთ, თითქმის მარტო დავდივარ და მარტო მოძრაობ და რატომ? რის გამო ხდება ეს? იმის გამო, რომ დღეს გერმანიაში არის წითელი პარასკევი, ასე რომ თქვით რა. იმიტომ რომ ჩვენ სხვა დღეს გვაქვს ქართველებს აღდგომა გერმანიაში, ახლა არის კვირას აღდგომა. დღეს პარასკევია, წითელი პარასკევია და ამის გამო დასვენების დღეა და დიდად არ მოძრა. აი შეხედეთ, ახლა უკან რა ვიცი თუ დაინახავთ, Golf 2 იყო. Golf 2 იყო, წინ თლიანი ისეღენა რა, უზარმაზარი ინტერკულერი, ეთყობა ტურბინიანი ძრავით არის, გადაკეთებული იყო რაღაც. ასეთი ავტომობილი მაგალითად ვერ მიიღებს ოლდთაიმერის ნომრებს, როგორც ამას ქონდა, ხა წინ ცხვირზე ყველაფერი გადაკეთებული ქონდა, ასე ავტომობილი ვერ მიიღებს ოლდთაიმერის ნომრებს. ეხლა კი მეგობრებო, ვიდეოს ბოლოს უბრალოდ ორიოდე სიტყვა ვთქვათ BMW Z3-თან, Z3-თან დაკავშირებით. საერთოდ რას ვფიქრობ ამ ავტომობილზე, და მომწონს თუ არა, არ მომწონს, რა პლუსები აქვს, რა მინუსები აქვს და ასე შემდეგ. მინდა გითხრათ, რომ ზაფხულისთვის, აი ასე როგორც კაბრიოლეტი, არაჩვეულებრივი ავტომობილი არის. დანარჩენი კი მე ამის ზამთარში არ მოძრაობ და ამისი კომფორტი რაღაცა, როგორც ასეთი ამის, რა ვიცი, რაღაცა ისეთი განსაკუთრებული რაღაცები, დიდად მე არ მადარდებს და არ მაინტერესებს. არის ხალხი, რომლებიც მაგალითად ზამთარშიც დადიან გერმანიაში კაბრიოლეტებით, მაგრამ ჩემ შემთხვევაში ჩემთვის არაკომფორტული არის ზამთარში კაბრიოლეტის სიარული. გასაგებია, რომ დახურული გექნება ზემოდან ჭერი და არანაირი პრობლემა არ არის, ასე რომ ვთქვათ. მაგრამ მაინც ყოველი შემთხვევისთვის ხმაური შემოდის შიგნით, როდესაც დახურულია და ყოველდღიურად მოძრაობ და რაღაც ხმაურიანია, რასაც მე ვერ ვიტან, მეზიზღება ის კი არა. სხვა ავტომობილებშიც, ძალიან ისე დაბალი კლასის ავტომობილებში და რაღაც ძალიან ნერვებზე მოქმედებს ხოლმე, მაგალითად ჩემზე, რომ ძალიან ხმაური არის ავტომობილში და ძალიან დიდ პლუს ვაძლევ მე იმ მანქანებს და ძალიან დიდ უპირატესობას ვანიჭებ, რომლებიც მაგალითად მოძრაობის დროს შიგნით ინარჩუნებს სიჩუმეს და თავს არ ხდის რა, ასე რომ ვთქვათ. ამიტომ დახურული სასიარულოდ ამ ავტომობილით, რა თქმა უნდა, დავდივარ და ხალხი დადის, აბა ისე როგორ უნდა იყო, როდესაც კაბრიოლეტი ყავს. მაგრამ მაინც რა მინდა ვთქვა, რომ ყოველდღიურად მთელი ზამთრის განმავლობაში ამით რო იარო ეხლა და დახურული იყოს, არა რა, ჩემთვის მაგალითად მიუღებელი არის. ამიტომ ასეთ ამინდებში, რა თქმა უნდა, იდეალური არის. ხოლო შეიძლება ეს ახლა რაღაც M არ იყოს, ან რაღაც ძალიან ისეთი განსაკუთრებული მოდელი და ის არ იყოს ძალიან ძვირადღირებული. მაგრამ ყოველ შემთხვევაში ხელწამოსაკრავი ნამდვილად არ არის. იმიტომ რომ ახლა შეიძლება Opel იყოს, Astra, ან რაღაცა Peugeot, ან რაღაც ისეთი მანქანები, კაბრიოლეტები, რომლებითაც მაგათთან მოძრაობენ, თუნდაც ამისი პირდაპირი კონკურენტი რაც არის, ეს არის Mazda. მაგრამ მე არც კი შევადარებ Mazda-ს, იმიტომ რომ ჩემის აზრით ეს ბევრად უფრო ისე სახელიანი და სხვანაირი ავტომობილი არის ვიდრე Mazda და ასე შემდეგ, Peugeot და სხვა დანარჩენები. მე რა თქმა უნდა იმ
სხვა მარკებსაც არანაირ შეურაცხყოფას არ ვაყენებ და არც არაფერი, მაგრამ მაინც ყოველი შემთხვევისთვის რა. დანარჩენი რა ვიცი, რისი თქმა შეიძლება, ასეთი ავტომობილების ფასები ყოველდღიურად მაღლა ადის გერმანიაში, ყოველწლიურად მაღლა ადის და უბრალოდ ამ ზამთარში ჩემის აზრით, რა ჩემი გადმოსახედიდან, შეიძლება თქვენ არ დამეთანხმოთ ან რაღაც, მაგრამ ყოველს თავისი აზრი აქვს. მე კი ზუსტად ვიცი 100%-ით და რასაც ხედავ ფაქტი სახეზეა, რომ ამ ზამთარში უბრალოდ ამ მანქანამ რო გამოიზამთრა ზამთარში იმაში გარაჟში 2000 ევროთი ამის ფასი მომატებული არის. მაგალითად, გააჩნია ხა ყველა მანქანას ერთი და იგივე გარბენი ხო არა აქვს, ყველას ერთი და იგივე ძრავი ხო არა აქვს, ან მდგომარეობა. თუ ვიღაცის მანქანა მაგალითად ღირდა 5, ეხლა 7-ზე ნაკლებად უკვე აღარ იყიდება. თუ ვიღაცის მანქანა ღირდა მაგალითად 3, უკვე 5 ღირს. ვიღაცის თუ ღირდა 10, უკვე 12 ღირს და ასე რა. დაახლოებით სადღაც ასე 2000 ევროთი მოიმატა რა ფასმაზე, რო ვთქვათ. და ეს ყოველდღიურად და ყოველწლიურად უფრო იმატებს და გასაყიდადაც სიმართლე რომ გითხრათ, ნაკლებია და უკვე არ უნდა ხალხს ამ ავტომობილების გაყიდვა. მოკლედ დღეისათვის ეხა რასაც შევეხეთ, რა თემებსაც შევეხეთ ამ კაბრიო სეზონის გახსნას, თუ რა არის, ვინც არიცო და იმ ხალხისთვის თუ რა არის ეგრეთ წოდებული ოლდთაიმერი, გავიგეთ. პატარ-პატარ რაღაც თემებს შევეხეთ. მე კი კარგ ზაფხულს გისურვებთ ყოველივე საუკეთესოს და თქვენი განწყობის და ხასიათის ამაღლებას ყოველთვის. წარმატებები, კარგად ბრძანდებოდეთ.